დიდი ხნის კონსულტაციებს და ფიქრის შემდეგ მინდა წარმოგიდგინოთ გუნდი, რომელთან ერთადაც გეგმავთ ზუგდიდში უკეთესი რეალობის შექმნას. ეს ახალგაზრდები არიან მერის წიაღში, საკრებულოს წიაღში მოღვაწე ადამიანები, რომლებიც ძალიან დიდი გამოცდილებით, ძალიან დიდი შემართებით, ძალიან დიდი ენთუზიაზმით და ქვეყნის სიყვარულით შეუდგებიან მუნიციპალიტეტის აღმშენებლობის საქმეს. მერის პირველი მოადგილე იქნება ბატონი გიგა ფარულავა. მერის მოადგილის პოზიციაზე წარმოგიდგენ ბატონ კონსტანტინე კაკავას კანდიდატურას. გუნდის მთავარი პრიორიტეტი, ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება ზუგდიდში ინფრასტრუქტურის განვითარება, ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება და ჩვენ გავაკეთოთ მაქსიმუმს ჩვენი ქალაქის უკეთესი მომავლისათვის და უკეთესი კეთილდღეობისათვის. ალბათ ყველას. ჩვენ უმთავრესი მიზანია თითოეულმა მოქალაქემ მიგზნოს თანადგომა ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან. ჩვენ ისეთ რომ მუნიციპალური სერვისები არის მორგებული მაქსიმალურად მოქალაქეთა საჭიროებებზე.